მოგესალმები. დღეს პარასკევია, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის არხზე სამედიცინო გადაცემა იმპულსის როა პირდაპირ ეთერში თქვენთვის ირაკლი ფარულავა მუშაობს. მუხლების ტკივილმა არც ასაკი იცის დიდით შეიძლება შეაწუხოს და პატარაც. მათი მწყობრიდან გამოსვლა მკვეთრად აქვეითებს ადამიანის ცხოვრების ხარისხს, ზღუდავს არამარტო სპორტულ, არამედ ყოველდღიურ აქტივობასაც, მათ შორის ყველაზე მარტივ და მნიშვნელოვან ფუნქციას, სიარულს. მიზეზი შეიძლება ბევრი იყოს, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მიზეზია ართრიტი. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით 2030 წლისთვის ართრიტით დაავადებული 67 მილიონი ადამიანი იქნება და მათ შორის 25 მილიონს შესაძლებლობა საერთოდ შეეზღუდება. სწორედ ამიტომ ართრიტებისა და რევმატოიდული დაავადების შესახებ ინფორმირებულის ზრდა მნიშვნელოვანია. შემოდგომაზე კი საერთოდ ართრიტის მსოფლიო დღე აღინიშნება. როგორ ხდება ართრიტის გამოვლენება და დაავადებასთან ბრძოლა? ამ თემაზე ჩვენი ჟურნალისტი დიანა საფაროვა მუშაობდა. ართრიტი არის სახსრების ანთება, რომელიც სხვადასხვა სიმძიმის წარმომავლობის და სიმპტომატიკის პათოლოგიას აღნიშნავს. მისი ძირითადი ნიშანი მოძრაობის ან სიმძიმის აწევისას სახსრების ტკივილია. ანთებითი პროცესი ასევე ხასიათდება ტემპერატურის მომატებით, შეწითლებით და შეშუპებით. ართრიტის დროს სახსარი მოძრაობის უნარს კარგავს და სიმდება. გამომწვევი შეიძლება იყოს ინფექციური და არაინფექციური გენეზის. ინფექციური გენეზის შემთხვევაში ართრიტს ძევს ბაქტერიები, რომელიც ხდება სახსარში, მოგესენებათ ართრიტი განმარტებიდან გამომდინარე ეს არის სახსრის ანთება, რომელიც ტიპიურად გამოვლინდება ანთების ყველა დამახასიათებელი ნიშნით: სიცილე, შეშუპება, ტკივილი, ტემპერატურის მატება, სახსრებში შებოჭილობა. ეს ახასიათებს თითქმის ყველა ტიპის ართრიტს. ართრიტი სახსრების ანთებითი დაავადება, რომელიც ვითარდება ინფექციური დაავადების შედეგად. უმეტეს შემთხვევაში მას იწვევს სახსრების ტრავმის დროს ორგანიზმში მოხვედრილი ბაქტერიები, ვირუსები, გაციება ამ წვავე ვირუსული დაავადებები. ართრიტი ძირითადად საშუალო ხნის ქალები და ხანშიშესული ადამიანები ავადდებიან. ხშირად ის სხვა დაავადებების ერთ-ერთ გამოვლინებას წარმოადგენს. ართრიტის დიაგნოსტიკა პირველ რიგში ხდება ანამნეზით, პაციენტის ჩივილებით, როდესაც არის ტკივილი სახსრებში, შესაბამისი კლინიკური გამოვლინებით, ობიექტურად შეშუპება, პალპაციური ტკივილეულობა, პირველადი დიაგნოზი იწყება აქედან. შემდეგ შესაძლოა დამატებით გამოკვლევები გაკეთდეს, როგორც არის რენტგენოლოგიური კვლევა და მუხლის სახსრის ультраგენეტიკი გამოკვლევა. ართრიტის ყველაზე ხშირი და გავრცელებული ფორმებია რევმატოიდული ართრიტი, ოსტეოართრიტი და პოდაგრა. თითოეულ მათგანს განსხვავებული წარმოშობა და მიმდინარეობა ახასიათებს. რევმატოიდული ართრიტის სამკურნალოდ ორი სახის საშუალებები გამოიყენება: ანთების საწინააღმდეგო და იმუნომოდულატორები, ასევე იმუნოდეპრესანტები და ციტოსტატიკური პრეპარატები. ართრიტის გამომწვევი მიზეზიდან გამომდინარე, მისი მკურნალობა ძირითადში არის კონსერვატიული, ანუ მედიკამენტური მკურნალობა ანთების საწინააღმდეგო პრეპარატებით. არის ისეთ შემთხვევა, როცა ბაქტერიული გენეზის, ანუ ჩირქოვანი ართრიტი ამ დროს ხანდახან, ანუ ისეთად ხდება სახსრის ფუნქცია და ზოგჯერ ოპერაციული მკურნალობაც კი. სახსრების დაზიანების გამომწვევ დაავადებებს შორის დღესდღეობით რევმატოიდული ართრიტი ყველაზე ფართოდ გავრცელებული პათოლოგიაა. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით ამ დაავადებით დედამიწაზე ყოველი მესამე ადამიანი ავადდება. ესე იგი, პაციენტი მომზადებულია საოპერაციოდ. 68 წლის პაციენტი რევმატოიდული ართრიტით. ეს შორსასული შემთხვევა, ეს ის შემთხვევა, როდესაც კონსერვატიული მკურნალობა უეფექტოა. მენჯბარძაღის სახსარში მოძრაობა შეზღუდულია, კიდური დამოკლებულია. ამიტომ პაციენტს ესაჭიროება მენჯბარძაღის სახსრის ართროპროტეზირება. გეგმავთ მენჯბარძაღის სახსრის ართროპროტეზირება ცემენტიანი პროტეზით. გამომდინარე იქედან, რომ აქვს გამოხატული ოსტეოპოროზი. მკურნალობის მთავარი პრინციპია ანთების და ტკივილის მოხსნა, ასევე იმუნური რეაქციების დათრგუნვა, რაც ხელს უშლის დაავადების განვითარებას და პროგრესირებას. როგორ ხდება ართრიტის დიაგნოსტიკა და მკურნალობა, ასევე როგორ ხდება ართროსკოპიული მეთოდების გამოყენება, ამ თემაზე სასაუბრო სტუდიაში სტუმრად ორთოპედ ტრავმატოლოგები აბესალომ ტყეშელაშვილი და გიორგი ოგბაგაიძე მოვიწვიეთ. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგესალმებით. ბატონო, აბესალომ, დავითხოთ პირველ რიგში, შეკითხვით.
რა სიმპტომები ახასიათებს ართრიტს, როგორ იწყება დაავადება და რა შეიძლება გამოვიყოს გამომწვევი მიზეზი? ჩვენ ნახეთ სტატისტიკა, ჩვენ ნახეთ რომ საგანგაშოა მდგომარეობა, წლიდან წლამდე შემთხვევათა რაოდენობები იზრდება და მით უმეტეს აი ამ დაავადებასთან დაკავშირებული ტრავმული ფაქტების და უნარის შეზღუდვაც უფრო და უფრო მატულობს. რა იწვევს ამ ყველაფერს? ართრიტი არის სახსრის ანთებითი პროცესი. ართრიტი არის მწვავე პროცესი. და მას მისი გამოწვევი შეიძლება იყოს კომპლექსურად დაავადება, კომპლექსური დაავადება, რევმატიული, ან შეიძლება იყოს გამოწვეული ტრავმით. შეიძლება იყოს გამოწვეული ენდოგენური ინფექციით. ეს არის მწვავე დაავადება და შესაბამისად გამოწვევიდან გამომდინარე მისი მკურნალობა სხვადასხვანაირია. შესაბამისად მიზეზები ჩვენ მრავალ ფუნქციური შეიძლება მოგვევლინოს. კი ბატონო. ძალიან ხშირად ჩნდება შეკითხვა, რა განსხვავება ართრიტსა და ართროს შორის? რომელი უფრო სახიფათო შეიძლება იყოს და მაინც რო აუხსნათ ჩვეულებრივ არასამედიცინო განათლების მქონე პაციენტებს, როგორ რა არის რეალურად? მე შევეცდები ვილაპარაკო ხალხ უფრო გასაგები ენით პაციენტებისთვის, რომლებიც არ არიან სამედიცინო სფეროსთან დაკავშირებული. ართრიტი არის მწვავე დაავადება სახსრის. ნებისმიერი სახსრის, არა მარტო ვთქვათ მოხლის ან მეჯვარძა. ნებისმიერი სახსრის. კი ბატონო. ორ ძვალ შორის შეერთების ადგილს. ართროზი. ართროზი არის არასპეციფიური ანთებითი პროცესი, რომელიც დროში გაწელილია ქრონიკული და მას ახასიათებს გამწვავებები პერიოდულად. ართრიტის სახით. ართრიტი. ამ შემთხვევაში შეიძლება ირგვლივდებარე ქსოვილებს. ართრიტის კი ბატონო. ართრიტის გამოსავალი ართრიტის ხანგრძლივი ზემოქმედების გამოსავალი ლოგიკურად შეიძლება იყოს ართროზი, რომელიც მიდის დეფორმაციით, მიდის სასახსრე ზედაპირის დესტრუქციით, ტკივილით და გამონადენით, ექსუდატით, გამწვავებებით, პერიოდული გამწვავებებით. აი ეს განსხვავებაა არტროსა და არტროს. და სანამ ბატონი გიორგი ობგაიძის მიმართულება სპორტულ მედიცინას, სანამ მას მიმართულებას დეტალურად შევეხებით, მე მაინც მინდა დაუსვა შეკითხვა ამ თემას შევეხო, მაინც განსხვავებას არტრიტის ფორმები, რევმატოიდული არტრიტი, ოსტეოარტრიტი და პოდაგრა. აი ამათ შორის განსხვავება რა არის? რომელი უფრო მძიმე შეიძლება იყოს პაციენტისთვის, რომელი უფრო გავრცელებულია? მძიმე შეიძლება იყოს ნებისმიერი, მაგრამ ყველაზე უფრო გავრცელებულია იდიოპათიური ან ჩვეულებრივი არტროზი. რასაც ბატონი აბესალომისა უბრუნდა, ასევე გავრცელებულია რა თქმა უნდა რევმატოიდული და პოდაგრული არტრიტის. ზუსტად სახელიდან გამომდინარე კიდევაც ჩანს, ხო, რომ გამომწვევი არის სხვადასხვა მიზეზი ამ არტრიტისა თუ ართროზის. ასე ვთქვათ, არსებობს კლასიფიკაცია. შეიძლება სხვა სპეციალისტები არიან ჩართული. კი, რა თქმა უნდა, რევმატოიდული არტრიტი, რა თქმა უნდა, რევმატოლოგები მკურნალობენ, ასევე პოდაგრული არტრიტი, აქ გამომწვევები სხვადასხვა არის, ასევე არსებობს ინფექციური აგენტები, არსებობს თუნდაც ვირუსული ინფექცია, ხო, რომელიც გვემართა გავცივდით, რომ ვიამბობთ და სახსრებში ამტრევს პაციენტი, ამბობს, ხო, სახსრებში ამტრევს, სახსრებში მტკივილი, სახსრებში მტკივილი მაქვს. ესაც გამოწვეულია ვირუსული არტრიტი არის, ასე ვთქვათ, და ხშირად ხდება ხოლმე, რომ არტრიტი გამოვლინდება ვირუსული ინფექციის შემდეგ, ანუ თითქოს ვირუსმა გაიარა, გაცილების ნიშნები აღარ არის და ამ დროს იწყება სახსრების მტკივილი და ეს ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია ექიმისათვის იცოდეს, როცა მას სახსრის ჩივილით მიმართავს პაციენტი, რომ ხომ არ იყო ბოლო ხანებში ვთქვათ იგივე ვირუსული ინფექცია, რომელმაც შეიძლება პროვოცირება მოახდინა ამ არტრიტის. Ну, საბედნიეროდ რევმატოიდული და პოდაგრული არტრიტები არც ისეთი გავრცელებულია დღესდღეობით ჩვენ. ხო, საკმაოდ ბევრია, მაგრამ არ არის ისეთივე სიხშირით, როგორც ართროზი, იმიტომ რომ მათ უფრო მწვავე მიმდინარეობა, უფრო ძლიერი ტკივილები ახასიათებს. რაც შეეხება ართროსის უკვე ასე ვთქვათ, გამოხატული არის დასასრულ ეტაპებზე სახსრების დეფორმაცია, მოძრაობის შეზღუდვა ხმაური სახსრებში. და ამ დროს უკვე მიმართავენ პაციენტები ექიმს და ვერთვებით ჩვენ ასე ვთქვათ ორთოპედები ჩვენი ქირურგიული მეთოდებით მკურნალობის. სწორედ აი ამ მეთოდებზე მინდა ვისაუბრო. როდესაც ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ მარტივად მუხლის ტკივილის მიზეზი შეიძლება ბევრი იყოს, მაგრამ ამ შემთხვევაში გამომწვევი რეალურად სხვადასხვა. ამ შემთხვევაში როგორია დიაგნოსტიკის ოქროს სტანდარტები? ანუ რა დიაგნოსტიკის მეთოდები არსებობს? იგივე თუნდაც ქირურგიული, იგივე თუნდაც მაღალტექნოლოგიური
დიაგნოსტიკის მეთოდები, რა თქმა უნდა, იწყება პირველი, რა თქმა უნდა, გასაუბრებით პაციენტთან, ხო, ანამნეზის შეკრება, ასე ვთქვათ, ამით იწყება ყველა ვიზიტი ექიმთან და შემდეგ ერთვება დამხმარე საშუალებები, ისეთი როგორიც არის რენტგენი. რენტგენოგრამა შეუცვლელი კვლევა არის დღესდღეობით, ანუ მართალია ძალიან დიდი ხანი არსებობს, მაგრამ პირველი რიგის გამოკვლევა მთელ მსოფლიოში არის რენტგენოგრამა და შემდეგ უკვე იწყება საჭირო არის ულტრაბგერა, ანუ ეხოსკოპიას რო ეძახიან, ხო, ულტრაბგერა თუ შემდეგ ვთქვათ მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია ან კომპიუტერული ტომოგრაფია და თუნდაც იგივე ართროსკოპია, სადიაგნოსტიკო ართროსკოპია, როდესაც ასე ვთქვათ ინვაზიური მეთოდი არის, სახსარში შევდივართ და ვათვალიერებთ. Ну, это уже дресдгеობით ნაკლებად გამოიყენება მხოლოდ სადიაგნოსტიკო საშუალებად, უფრო უკვე სამკურნალო საშუალებადში გადაიზარდა, ასე ვთქვათ, თუმცა იმთავითვე ჩამოყალიბდა და პირველ დაინერგა პირველ რიგში როგორც სადიაგნოსტიკო საშუალება. ოსტოში რენტგენით იწყება და ნუ რენტგენამდე რა თქმა უნდა პირველი არის გამოკითხვა, ასე ვთქვათ, ჯერ მთავარია რომ სწორად შეიკრიბოს დაავადების ისტორია და შემდეგ უკვე ჩავრთოთ გამოკვლევის სხვადასხვა ტექნიკური საშუალებები, ასე ვთქვათ. ბატონო აბესალომ, სწორედ აი ამ თემას მინდა შევეხო, ის მუხლის სახსრის ართროსკოპია. თქვენ ამასთან დაკავშირებით ხვალ უფასო გამოკვლევებსაც ატარებთ და ამის შესახებაც ვისაუბროთ და ზოგადად რა უპირატესობა აქვს ამ მეთოდს და რისთვის გამოიყენება? ვის ჭირდება რეალურად მუხლის სახსრის ართროსკოპია? მუხლის სახსრის ართროსკოპიას უპირატესობა პირველ რიგში აქვს ის, რომ ის არის მინი ინვაზიური ჩარევა, რომლითაც შეიძლება ბევრი რაღაცის მოგვარება სახსარში, ბევრი დაზიანების გადაჭრა, თქვათ, და აღდგენა დაზიანებული იოგოვანი აპარატის. რაც ასევე შესაძლებელია ღია მეთოდით, მაგრამ ღია მეთოდით ამის მოგვარება არის დაკავშირებული დიდ ტრამვასთან, მერე დიდ პრობლემებთან, ნაწიბურვანი ქსოვილის განვითარებასთან და მოძრაობის შეზღუდვასთან. რაც უფრო დიდია განაკვეთი, მით უფრო დიდია პრობლემები შესაძლებელია. Ну, აქ არ არის მარტო განაკვეთი კანის და იქ არის მთელი იოგოვანი აპარატის დაზიანება და ჩარევა ესეთი უხეში, რომელიც, თქვათ, ერთი რაღაცის გულისთვის შეიძლება იმისთვის, თქვათ, წარმატებული აღმოჩნდეს სიტყვაზე, რომ ვთქვათ, თქვათ, მენისკექტომიისთვის, მაგრამ ამ დროს სხვა რაღაცა მაგალი ტექნოლოგია უკვე ერთვება იქ, რა თქმა უნდა, ბუნებრივია წლიდან წლამდე უმჯობესდება მეთოდი და ამ შემთხვევაში ხო უნდა გავკვლევაზეც რომ ვისაუბროთ, ანუ რას მოიცავს და რა დაავადები ფრანოზოლოგიების შემთხვევაში შეიძლება ჩატარდეს ეს გამოკვლევები? ხვალინდელი აქცია მოიცავს არა მარტო იმას, თქვათ, არა მარტო მუხლის სახსარს და მუხლის სახსართან დაკავშირებულ, ასევე არამედ რაც კი ტრავმატოლოგია ორთოპედიაში პათოლოგიებია ქრონიკული, შესაძლებელია ყველა მოგმართოს და ხოლმე ვატარებთ კონსულტაციებს რეფერალურ კლინიკაში, ჩატარდება კონსულტაციები. რომელი საათიდან რომ საათამდე? 11-დან 9 საათამდე, 11-დან 9 საათამდე იქნება კონსულტაციები და რა თქმა უნდა, სრულიად უფასოდ, ყველა სახის ორთოპედიული, ანუ პირველ რიგში კონსულტაცია რა თქმა უნდა და შესაბამისად შემდეგ ინსტრუმენტალური კონსულტაცია. პირველად ანამნეზი გასაცდო, შესაძლებელი კვლევებია საჭირო. მაინც მეთოდთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ, ბატონ გიორგი, ამ შემთხვევაში რა ტიპის როდემდე უნდა გართულდეს მდგომარეობა, რა დაავადების ტიპების დროს ჭირდება რეალურად მუხლის სახსრის ართროსკოპია და აი ამ თუნდაც მცირე ინვაზიური მეთოდის ართროსკოპია, საერთოდ როგორც მეთოდი ართროსკოპია გამოიყენება ყველა სახსრისათვის, ასე ვთქვათ, დღესდღეობით ტექნოლოგიურად ისე არის, უბრალოდ ყველაზე ხშირი მაინც დღესდღეობით მაინც მუხლის სახსრის ართროსკოპია არის და ამიტომ ხდება ამაზე ყურადღების გამახვილება, თორემ ნებისმიერ ხო სახსარში, სხივმაჯის სახსარშიც კი ხდება ართროსკოპიული ჩარევა, ყველა სახსარში შეიძლება მოხდეს. Ну, კერძოდ, რადგან კითხვას მუხლის შესახებ გვისვავთ, მაინც ძირითადად ართროსკოპია გამოიყენება ტრამული დაზიანებებისას მუხლის სახსრის, თუმცა იგივე ზუსტად რაზეც ვისაუბრებთ, ართროზული დაავადება, ართროზის სახსრისა, ხშირად შეიძლება ართროსკოპია დამხმარე საშუალება აღმოჩნდეს მკურნალობის ერთ-ერთ ეტაპად გამოვიყენოთ, ასე ვთქვათ, ართროზის მკურნალობას აქვს თავისი ეტაპები, ვთქვათ, პირველი ეტაპი არის კონსერვატიული მეთოდი, როდესაც მხოლოდ მედიკამენტოზურად მკურნალობთ, შემდეგ უკვე მოდის აი ზუსტად ართროსკოპიული ჩარევა, სახსრის გამორეცხვა, იმიტომ რომ ის ჩვენი ხრტილის დაშლის პროდუქტები, ასე ვთქვათ, სახსარში არის და მათი გამორეცხვა საკმაოდ კარგი ეფექტი იძლევა გარკვეულ ეტაპზე და შემდეგი ეტაპი არის უკვე ენდოპროტეზირება, ანუ სახსრის ჩანაცვლება, სახ ართროპლასტიკა, რასაც ქვია. ასე რომ ართროზშიაც აქვს გამოყენება ართროსკოპიულ მეთოდს, ხო, შემდეგ ესე ვთქვათ, ყველაზე უფრო ცნობილი ოპერაცია ართროსკოპით შესრულებადია, სახლავთ მენისკექტომია, რა თქმა უნდა, დღესდღეობით უკვე მენისკის გაკერვა, ჯვარედინა იოგების აღდგენა და ასევე ბევრი სტრუქტურის, ასე ვთქვათ, ხრტილის დაზიანების დროსაც გამოიყენება.
სპორტულ მედიცინაში ართროსკოპი ფაქტიურად უკვე ანაცვლებს ღია მეთოდებს და დიდი უმრავლესობა ართროსკოპიულად სრულდება ოპერაციების, ასე რომ ეს არის ძალიან კარგი გამოსავალი, სწრაფი რეაბილიტაცია, რაც თავარია, ასე ვთქვათ, ნებისმიერი ორთოპედიული ჩარევის შემდეგ რეაბილიტაცია უმნიშვნელოვანესი მომენტია და ეს ართროსკოპიული მეთოდები გვიმცირებს ამ რეაბილიტაციის პერიოდს ძალიან ბევრად, ასე ვთქვათ, თუნდაც იგივე აი მენისკექტომია ღია წესით როცა გაკეთდებოდა მინიმუმ 6 კვირა თაბაშირში იყო ხოლმე პაციენტი, ადრეს ძალიან ბევრი წლის წინ ხდებოდა. დღესდღეობით ფაქტურად ორ კვირაში მწყობში ადამიანი და სამთვეში სპორტში ბრუნდებიან, ზოგი უფრო ადრეაც გააჩნიან რეაბილიტაციის სისწრაფეს და დაზიანებას. სწორედ რეაბილიტაცია არის საინტერესო საკითხი. გასაგებია მცირე ინვაზური მეთოდია, გასაგებია ძალიან მალე უბრუნდება ცხოვრების წეს, თუმცა როგორია შემდგომი პროტოკოლი, მაინც გარკვეული რეკომენდაციების გათვალისწინება არის აუცილებელი, გარკვეული ვარჯიშები და ასე შემდეგ, რომელიც რომელსაც რა თქმა უნდა ექიმი ნიშნავს, როგორია ეს პერიოდი და ას მოიცავს შემდგომი რეაბილიტაცია. რა თქმა უნდა, ყოველა ჩარევას, ასე ვთქვათ, ყოველა დაზიანებას და შესაბამის ოპერაციას თავის პროტოკოლი აქვს, არ არის საერთოდ და იგივე პროტოკოლი ყოველა ოპერაციისთვის ვერ იქნება. თუმცა ზუსტად აი ამას იძლევა თუნდაც ეს მცირე ინვაზიურობა, რომ ირგვლივ მდებარე ქსოვილების დაზიანება ნაკლებია, შეშუპება ნაკლებია, შესაბამისად ტკივილი ნაკლებია და თუ ვთქვათ ღია მეთოდების დროს შეიძლება მეორე დღეს, მესამე დღეს ძლიერი ტკივილის გამო უბრალოდ ვერ შეასრულოს რაღაც დავალება პაციენტმა, ამ შემთხვევაში მეორე დღესვე რეაბილიტაციური პროცესები იწყება. კუნთების ვარჯიშები, მოხრა, გაშლა სახსარში, ხო, ეს ვთქვათ ღია მეთოდების დროს ფაქტიურად მეორე დღეს შეუძლებელია ძლიერი ტკივილის გამო და ამ შემთხვევაში უკვე მეორე დღიდანვე ვიწყებთ მოძრაობას სახსრებში, რაც საწინდარია იმისა, რომ სრულად აღდგება მოძრაობის ამპლიტუდა სახსარში და არ იქნება პრობლემა განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანი სპორტსმენებში, რომ ბოლომდე მოიხაროს ფეხი, ბოლომდე გაიშალოს, შეზღუდვა არ ქონდეთ, ეს ძალიან ამ სუბუქებს ჩვენს გასაგები. ამ შემთხვევაში ბუნებრივია, ტრავმები არის მნიშვნელოვანი მიზეზი, რის გამოც მოგმართავენ პაციენტები, მაგრამ როგორც წესი, მაინც დაუბრუნდეთ თემას ართრიტი და ართროზი, ძალიან პერ პაციენტს მიერჩნია, რომ რაღაც ლოკალური დაავადება, ართროზი, რომელიც მხოლოდ გარკვეულ სახსარს მოიცავს. ანუ რა ხდება ამ შემთხვევაში, რამდენად სახიფათო შეიძლება იყოს, სადამდე შეიძლება გართულდეს მდგომარეობა იმ შემთხვევაში, თუ ელემენტალურად უყურადღებოდ დავტოვებთ დაავადებას, თუ არ გავითვალისწინებთ ექიმის რჩევებს, ანუ პაციენტები ელემენტალურად არ გაითვალისწინებენ ექიმის რჩევებს. Ну, დავიწყოთ იქიდან, რომ ლოკალურად მხოლოდ სახსრის დაავადება არ არის, ეს არის სისტემა, ისევე როგორც ჩვენ არა ვართ ახლა მარტო სახსრების ან ხელების ან ფეხების ექიმები, ჩვენ ვართ ექიმები და ზოგადად ადამიანის ჯანმრთელობას ზრუნავთ, ესე რომ ვთქვათ. მოკლედ ლოკალური ეს არ არის. რა შეეხება უმკურნალებელი ართრიტი შეიძლება გადავიდეს ქრონიკულ პროცესში, მერე გადაიზარდოს, განვითარდეს ართროზი, დესტრუქციით, დეფორმაციით, გაძლელდეს მოძრაობები, შეიზღუდოს და ბიომექანიკა შეიცვალოს, ეს გადაეცემა სხვა მიმდებარე სახსრებს, ჩათრეული ამ პროცესში ხერხემალიც და ძალიან სერიოზულ მასშტაბებს აღწევს, თქვა, თუ იცვლება, რომ სიცოცხლის, თქვა, სასიცოცხლო ჩვენება ესეთ დაავადებების დროს ოპერაციებს არ აქვს, მაგრამ საბოლოო ჯამში ესეთი დისკომფორტი, ტკივილის მუდმივი განცდა და შეგრძნება საბოლოო ჯამში პრინციპში სიცოცხლის ხანგრძლივობაზეც უნდა მოქმედებდეს ესეთო. რა თქმა უნდა, მოქმედებს კიდევაც. მოქმედებს კიდევაც, ანუ ერთი პატარა სიგნალი, რომელიც ერთი რომელიღაც სახსრიდან მომდინარეობს უფრო ძლიერად ვიდრე სხვა ნიშნებში და ნიშნავს იმას, რომ გვაქვს სისტემურ პრობლემასთან, უყურადღებობის შემთხვევაში შეიძლება სერიოზული მიზეზი გახდეს იმისა, რომ პაციენტს მნიშვნელოვნად შეუზღუდოს სიცოცხლის უნარიანობა და ნორმალური არსებობა, ამას მიუთითებს კვლევები. სიცოცხლის ხარისხზე მეორე რეალურად. ამ შემთხვევაში როგორია მკურნალობის ტაქტიკა და სტრატეგია? ანუ როგორ შეიძლება, თუ გაითვალისწინებს პაციენტი, დროულად მიმართავს ექიმს, ვის უნდა მიმართოს და როგორ იწყება რეალური და ნამდვილი მკურნალობა? ლოგიკურად პრობლემების გაჩენის მომენტში პაციენტს ვერ წარმოუდგენია, თქვათ, რომ ეს მას არ შეუძლია დიაგნოსტირება, რა სახის პრობლემა აქვს მის ორგანიზმში. ხო, უბრალოდ დაეწყო ტკივილი სახსრის.
ლოგიკურად ის მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ მიმართოს ტრავმატოლოგ ორთოპედს. უკვე ტრავმატოლოგ ორთოპედი განსაზღვრავს, რომ თქვა, ეს არის დაკავშირებული რევმატულ დაავადებასთან, თუ ეს არის ლოკალურად ტრავმის გამო, ან რაღაც პროცესის გამო, სხვა პროცესის გამო, ან არის ეს ისე უხეშად რო თქვა, არის ეს მისი საქმე, თუ ეს არის თქვა სხვა სპეციალისტის საქმე. აქედან გამომდინარე, რომ აქედან იწყება ეს ყველაფერი. პირველ რიგში უნდა მიმართოს ტრავმატოლოგ ორთოპედს. და ბატონ გერგი, მაინც სანამ მე გადაცემის დასასრულისკენ უფრო პრევენციულ მეთოდებზე ვისაუბრებ, ჩვენ ვისაუბრებ ძალიან ბევრ ართრიტები, ართროზები, პოდაგრა და ასე შემდეგ. ეტიოლოგია ბევრია, პათოგენეზიც ბევრია, მუხლის ტკივილის მიზეზი მოკლედ ბევრი შეიძლება იყოს. როგორც ორთოპედ ტრავმატოლოგი, რას ურჩევთ პაციენტებს იმისათვის, რომ ნორმალურად ანუ შეინარჩუნონ ის ცხოვრების რიტმი, რაც მათ აქვთ, იმისათვის, რომ არ გართულდეს ელემენტოთ მუხლის ტკივილი, არ გადაიზარდოს უფრო სისტემურ პრობლემაში და ელემენტოთ როგორ შევინახოთ ჯანსაღად საყდენ მომოძრავებელი სისტემა. ეს საკმაოდ რთული საკითხია, რომელსაც მთელი მსოფლიო ებრძვის და როგორც თქვენ მიერ წარმოდგენილმა სტატისტიკურმა მონაცემებმა აჩვენა, არ არის ესეთი ადვილი მასთან განკლავება. ერთი პირველი რჩევა ალბათ ყველა პაციენტს ეს არის, რაც შეეხება ჭარბწონას, ხო, ჭარბი წონა, ეს არის პირველი მტერი ჩვენი სახსრებისთვის, ასე ვთქვათ. შემდეგი ეს არის გადაღლა, გადატვირთვა, თუნდაც მაღალი დონის სპორტი, ასე ვთქვათ. კარგი არის სახსრებისთვის და ჯანმრთელობისთვის ზოგადად ფიზკულტურა, მაგრამ მაღალი დონის სპორტი უკვე სერიოზულ პრობლემებს გვქმნის, იმიტომ რომ ეს დატვირთვები, მით უმეტეს თანამედროვე სპორტში დატვირთვები იმ ზომაზე ასული, რომ ადამიანის ორგანიზმი იმ თავითვე ამაზე არ იყო გათვლილი, რა თქმა უნდა, ეს ნელა ხდება ეტაპობრივად სპორტსმენების ცხოვრებაში მატება, მაგრამ უკვე აღწევენ იმ ზღვარს, სადაც ასე ვთქვათ, ადამიანის ორგანიზმი ვეღარ უძლებს. და არ არის აუცილებელი მხოლოდ სპორტსმენებზე, ბევრი ადამიანის ცხოვრების წესი სამსახური და ასე ვთქვათ, განაპირობებს მის შემდგომ დაავადებებს და არსებობს ასეთი პროფესიული დაავადებებიც, ხო? შესაბამისად, ჯანსაღი ცხოვრების წესი ზოგადად, რაც არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს კარგია სახსრებისთვისაც. ასევე კარგია ცუდია ადინამიაც. რა თქმა უნდა, ადინამიაც ცუდია, უმოძრაობა ცუდია. ზომიერად, ასე ვთქვათ, თუ ამის საშუალებაა საერთოდ, რომ სპეციალისტის მეთვალყურეობის ქვეშ ხდებოდეს დატვირთვა, ფიზკულტურა, ცურვა, განსაკუთრებით კარგია ცურვა სახსრებისთვის. ცურვასთან დაკავშირებით უნდა მეკითხა. განსაკუთრებით. მართალი ამიდები ხალს არ გვიწყობს ეხლა, მაგრამ დარწმუნებულია, გაუმჯობესდება. თელი წელი ალბათ სოფლიოს არცერთ ქვეყანაში არ ხერხდება, რომ ზღვაში ბანაონ ადამიანებმა, ცურვა აუზეც არის შესაძლებელი და ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ვარჯიში ჩვენი ორგანიზმისათვის. აქ არ ხდება ღერძული დატვირთვა ზუსტად, აი თუნდაც სახსრებით დაავადებული ადამიანებისთვის ის კარგია, იმიტომ რომ წონა არ მოქმედებს ამ დროს სახსრებზე, ღერძული დატვირთვა არ ხდება, მაგრამ კუნთები ვარჯიშდება. ძალიან მნიშვნელოვანია კუნთების ვარჯიში, იმიტომ რომ ჩვენი ხრტილში არ არის სისხლძარღვები, ასე ვთქვათ, პირდაპირ სისხლის მიდინება არ ხდება, ის ხდება ასე ვთქვათ ხრტილის ქვეშა სუბხონდრალური ძვლიდან გადადინებით, ასე ვთქვათ, აგვები ნიტრატების და ასევე სინოვილეალური სითხიდან, რომელიც სახსარში არის, ყובה ხრტილის, და რაც უფრო გავარჯიშებულია კუნთი, მასში სისხლის მომარაგება არის უკეთესი, შესაბამისად სისხლის მიდინება ძვალთანაც უკეთესია და ავტომატურად ხრტილთანაც, ასე ვთქვათ. ჯანმრთელი კუნთოვანი სისტემა საწინდარია ჯანმრთელი სახსრების და ხრტილის. ვერ ვავარჯიშებთ სახსრებს, ვავარჯიშებთ კუნთები, ვავარჯიშებთ კუნთებს, ვავარჯიშებთ საყრდენ მომძრავებელ სისტემას. ადამიანის მთლიანი სისტემაა და ასე ვთქვათ ეს. კიდე უნდა გაითვალისწინო, რომ როდესაც მიიღებს ტრავმას, იმას ჭირდება მკურნალობა. და არა თვით მკურნალობა. და არა თვით მკურნალობა. და ხშირად ხდება ხოლმე, რომ სახსარი, აი უბრალოდ წამომტკივდა, თქვა და გეუბნება ადამიანი, ორი წლის წინ წამომტკივდა, მაგრამ მერე გაიარა. ზუსტად ეს არის ვერაგობა ამ დაავადების, რომ პატარა, ძალიან პატარა სიგნალი შეიძლება მოგცეს და მერე გაქრება ძალიან დიდი ხნით და შემდეგი გამოვლინება უკვე საკმაოდ სერიოზულია. ნებისმიერი ჩივილის დროს უყურადღებოთ, არ შეიძლება მის სტატო. მოდით მიბრძანდით ექიმთან და ექიმა გადაწყვიტოს, ეს იყო რეალურად საგანგაშო სიგნალი თუ არ იყო რეალურად საგანგაშო სიგნალი. რა შეიძლება პირველი სიგნალი საკმაოდ საგანგაშოს კი აღმოჩნდეს. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ბატონებო, დაგემშვიდობებით. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ შეკითხვებს ორთოპედ ტრავმატოლოგები აბესალომ ტყეშელაშვილი და გიორგი ობგაიძე პასუხობდნენ ამით. იმპულსი დასასრულს მივახო და მე წარმატებულ და ჯანმრთელ ქვეყნებს გისურვებ მომავალ შეხვედრამდე.